Ტიმაშვილი, არასამთავრობო ორგანიზაცია პოზიციის აღმასრულებელი დირექტორი. მოგესალმებით, მინდა გამოგეხმაურო 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებს. ვფიქრობ, რომ წინა საარჩევნო პერიოდი არის საკმაოდ საინტერესო ვითარებაში და ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას აქვს თანაბარი შესაძლებლობა იმის და გარკვეული დრო იმის, რომ არჩევნებმა ჩაიაროს გარკვეული დემოკრატიული პრინციპების საფუძველზე და აღიარ და გამჭვირვალეთ. ამიტომ მიგვაჩნია, რომ კონკრეტულად ამ არჩევნებში ძალიან დიდი როლი აქვს ზოგადად არასამთავრობო სექტორს, იგივე მონიტორინგის მიმართულებით, და მე მინდა პოზიცია ღია დავაფიქსირო, რომ უკვე ჩართულია ამ წინა საარჩევნო მონიტორინგის პროცესში და მთლიანად გაუწევს მონიტორინგს, მთლიანად არჩევნებს. ვფიქრობთ, რომ ზოგადად არასამთავრობო სექტორს ძალიან დიდი ძალა აქვს და მათ შეუძლია და ჩვენ ზოგადად შეგვიძლია, რომ წინა საარჩევნო პერიოდი ისე ჩატარდეს, რომ გარკვეული ექსცესებს ადგილები არ ჰქონდეს. ამიტომ განსაკუთრებით საჭიროა ზოგადად თვითონ მონიტორინგის გაწევა არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან. რაც შეეხება კონკრეტულ თარიღს, როგორც საქართველოს კანონმდებლობით არის გათვალისწინებული, ანუ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები უნდა ჩატარებულიყო ოქტომბრის თვეში, და ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს რვა დღით ადრე იქნება თუ გვიან იქნება, ამას მნიშვნელობა არ აქვს. და კარგი ფაქტი არის ზუსტად ის, რომ პრეცედენტი არ იყო, რომ 2-3 თვით ადრე ამისდებოდა ხოლმე არჩევნები. საკმაოდ დიდი პერიოდია იმისთვის, რომ ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას ჰქონდეს თანაპირობებში გარკვეული ორთაბრძოლის საშუალება, ანუ არჩევნების გულისხმობა, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში. და იგივე ჩვენი აზრით მიგვაჩნია, რომ ეს ყველაფერი ისევ და ისევ ემსახურება იმ დემოკრატიულ პრინციპებს, რა მიმართულებითაც ზოგადად ქვეყანა უნდა იდგეს და როგორც უნდა განვითარდეს ზოგადად ქვეყნის დემოკრატიული სტანდარტებიდან გამომდინარე ზოგადად სიტუაცია ქვეყანაში. რაც შეეხება თვითონ 2016 წლის არჩევნებს, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან ჩვენ, როგორც ვიცით, დაიშალა ერთგვარი კოალიცია, და მე მიმაჩნია, რომ ეს ზოგადად აგამდეც უნდა მომხდარიყო, იმიტომ რომ კოალიციამ გარკვეული რესურსი, ასეა თუ ისეა, ამოწურა უკვე, და მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერ ძალას, ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას აქვს თავისი დამოუკიდებელი შესაძლებლობა. საკმაოდ დიდი დრო გავიდა, როცა ქვეყანა კოალიციურ რეჟიმში იმართებოდა, და ჩვენ ნახეთ, ყველამ საზოგადოებამ ნახა, თუ ამ კოალიციურ მმართველობას რა შედეგები ჰქონდა ზოგადად ქვეყნის განვითარებაში. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ სხვა არჩევნებთან შედარებით 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები იქნება უფრო განსხვავებული, უფრო დემოკრატიული, იმიტომ რომ უფრო მეტი პარტიული წარმომადგენლობითი ორგანოა ამ შემთხვევაში და უფრო მეტი კონკურენციაა თვითონ პარტიებს შორის. ამიტომ მე ჩემი არასამთავრობო ორგანიზაციის ინიციატივით მოუწოდებ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომ შეიქმნას არასამთავრობო ორგანიზაციების კოალიცია იმისთვის, რომ გარკვეული მონიტორინგი გაუწიოს 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებს. არასამთავრობო ორგანიზაცია პოზიცია იქნება ამ კოალიციის ინიციატორი, და მომავალ კვირას ჩვენ აუცილებლად დავაანონსებთ უკვე ერთობლივ ბრიფინგს, სადაც იქნებიან სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები უკვე ამ კოალიციაში გაერთიანებული, და ჩვენ ერთობლივად უკვე უფრო სხვა რესურსებით, უფრო სხვა ძალებით გაუწევთ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებს მონიტორინგს, და ვფიქრობთ, რომ ჩვენ ძალისხმევიდან გამომდინარე მსგავსი გაერთიანება იქნება იმის დასტური, რომ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები უფრო იქნება ღია და გამჭვირვალე, და საზოგადოებას მიეცემა იმის არჩევის საშუალება, რომ თანაბარ პირობებში ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას თავისი სურვილისამებრ მიცეს თავისი ხმა. კონსულტაციები მიდის ამ ეტაპზე, კონსულტაციები მიდის რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციასთან, რომელსაც ჯერჯერობით თავშევიკავებ ამ არასამთავრობო ორგანიზაციების სახელწოდების დასახელებისაგან, და როგორც აღნიშნე, ანუ მომავალ კვირის ბოლოს დაახლოებით გამართება უკვე ერთობლივი პრესკონფერენცია, სადაც არასამთავრობო ორგანიზაციები გაერთიანდებიან იმისთვის, რომ ერთობლივად გაუწიონ მონიტორინგი მიმდინარე საარჩევნო პროცესს. ასევე თავად პროცესებს.
კი ბატონო, აქტივობებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იქნება ისევ და ისევ საზოგადოებრივიდან წამოსული, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია პარალელურ რეჟიმში აკეთებს გარკვეულ კვლევებს, იგივე საზოგადოების ნებიდან გამომდინარე. ამიტომ ჩვენ ძირითადად ნებისმიერი სახელმწიფო სტრუქტურა იქნება ეს თუ ჩინოვნიკი იქნება, რა თქმა უნდა, ამაში ორი აზრი არ არის, რომ საზოგადოების ნებიდან გამომდინარე უნდა იყოს და უნდა არსებობდეს. ამიტომ ჩვენი კვლევები, ჩვენი მოქმედებები, ჩვენი მონიტორინგი და ასე შემდეგ, ანუ ძირითადად ჩვენი აქტივობები ისევ იქნება საზოგადოების ნებიდან გამომდინარე. ჩვენ მაქსიმალურად დავაკავებთ იმ პროცესებს, რომ გარკვეულ ექსესებს და პროვოკაციებს არ ქონდეს ადგილი და როგორც კი დავინახავთ, რომ მსგავსი მიმართულებით ხორციელდება ნებისმიერი ქმედება, ხვიდება ნებისმიერი მოქმედება, აუცილებლად ჩვენი მიზანი ზუსტად ეს არის, რომ მაქსიმალურად საზოგადოებამდე მიტანილი იყოს ეს ინფორმაცია, რომ თავშივე აღიკვეთოს ის მოქმედებები, რაც შემდგომში სავარაუდოდ უფრო დესტაბილიზაციის მომენტს გამოიწვევს. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენს. არა, იცით როგორ არის, ანუ არასამთავრობო ზოგადად საქართველოში რეგისტრირებულია 10000, ძალიან ბევრი. ну бунабрио ვერავის ვერ დააძალებ იმას, რომ კიდე თუ არა გაერთიანდი და მიიღო მონაწილეობა. ამიტომ ეს არის კეთილი ნებიდან, სრულიდან და მის მიზნებიდან გამომდინარე. და ვფიქრობ, რომ წესით და რეგით არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებსაც არ დაღოლებთ ქვეყნის ბედი საარჩევნო აგიტაცია პროპაგანდასთან მიმართებაში, წესით მათ სრული უნდა გამოთქონ თუ რომელიმე პოლიტიკური ძალების რაღაც სრულზე და ნებაზე არ დადიან. თუმცა არსებობენ არასამთავრობები და ესეთი ორი კოალიცია არსებობს, რომლებიც წლები აქვს მონიტორინგს უტარებენ არჩევნებს. კი, თუმცა მე ამასაც ვიტყვი, რომ ჩვენი კოალიცია იქნება მიუკერძოებელი ზოგადად ერთობით, რომელიც ცალკე მინდა გავაკეთო შემდგომში უკვე კვლევის საფუძველზე ბრიფინგი და ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციას უკვე დაწყებული აქვს ერთგვარი კვლევა ზოგადად არასამთავრობოების მონიტორინგთან მიმართებაში, რასაც ძალიან მალე დავდებს საზოგადოების წინაშე ამ შედეგებს. და კონკრეტულად ზუსტად ჩვენი სურვილიც ეგ არის, რომ საზოგადოებას მარტო ერთი მხარის პოზიცია არ ესმოდეს, იმიტომ რომ ეს არის ზოგადად არასამთავრობო სექტორიდან გამომდინარე დამოკიდებული, რადგან მარტო ერთი მხარის აგიტაცია, პროპაგანდა არ იძლევა რაღაცა გარკვეული სიმართლის საშუალებას, რომ საზოგადოებას ქონდეს ამ ყოველთვის ეს ინფორმაცია. ამიტომ საზოგადოებას ექნება სურვილი თვითონ განასხვავოს.